მოგესალმები, დღეს მე განვიხილავ თუ რატომ წააგო გერმანიამ საბჭოთა კავშირთან ომი და საერთოდ ზოგადად მეორე მსოფლიო ომი. სანამ დავიწყებდი განხილვას, გეტყვით რომ თუ ჩემი ვიდეოები და არხი მოგწონთ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. საინტერესო თემა არის ნამდვილად რატომ წააგო გერმანიამ საერთოდ მეორე მსოფლიო ომი და კონკრეტულად საბჭოთა კავშირთანაც და ასევე მე გაგაცნობთ ჩემს სუბიექტურ აზრებს და ასე ვთქვათ ობიექტურ რეალობასაც. Ну, ისტორია იწყება იქიდან, როცა 1923 წელს ნაცისტური პარტია მოვიდა გერმანიის სათავეში, ანუ ხელისუფლებაში ჰიტლერის ლიდერობით მოვიდა და დაიწყეს მილიტარისტული პოლიტიკა, მათ ასევე ეკონომიკაც ააღორძინეს და ანტისემიტური პოლიტიკაც დაიწყეს. რა თქმა უნდა, ჰიტლერს სურდა, რომ ეს ძველი ტერიტორიები, რაც ეკუთვნოდა ოდესღაც გერმანიას, ეს იყო გერმანიის იმპერიის დროს, ასევე რომის საღვთო იმპერიის დროს და საერთოდ თუ ვაფშე ანტიკურ ეპოქაში გადავალთ, რომი რო დაეცა, იქიდან გერმანია ძალიან დიდ ტერიტორიებს აკონტროლებდა, თითქმის დასავლეთ ევროპას აკონტროლებდა, ჩრდილოეთ ევროპასაც, მთელ ევროპაში თითქმის მოდებულები იყვნენ გერმანელები და ამ ყველაფრის დაბრუნება უნდოდა, ასე ვთქვათ, ისიც უნდოდა, რომ ვერსალის შეთანხმება საერთოდ გაეუქმებინა და დაერღვია, იმიტომ რომ ვერსალის შეთანხმების მიხედვით პირველ მსოფლიო ომში, როცა გერმანია დამარცხდა, მას აეკრძალა ასე მილიტარისტული პოლიტიკის განხორციელება, ანუ დიდი ჯარი მას არ უნდა ქონოდა და ასე ვთქვათ, ვალსაც კი იხდიდა ფინანსური ზარალისთვის, გერმანია გამარჯვებულ მხარეს უხდიდა თანხას. ის ყველაფერი მან, რა თქმა უნდა, შეაჩერა და 1929 წელს დაესხა პოლონეთს, მანამდე ჩეხოსლოვაკია და ავსტრია შემოიერთა, რო შეუერთდნენ ისინი და დაესხა იგი 1929 წელს პოლონეთს. მისი იდეა იყო ნაციონალისტური და ერთ-ერთი პრობლემა მგონია მე, იმიტომაც ვერ გამოიმარჯვა, იმიტომ რომ ნაციონალიზმი ისეთი იდეოლოგია, რომ ეს არის ერთ ერზე მოთავსებული იდეოლოგია, იმიტომ რომ ნაციონალიზმით შენ სხვა ქვეყნებს რთულია, რომ რაღაცა შემოიერთო და რაღაცა გააერთიანო ბევრი ქვეყანა, იმიტომაც აი ბევრი ქვეყანა გერმანიას არ უჭერდა მხარს, აი ვინ უჭერდა მხარს, ნუ ავსტრია შეიერთა და სადაც გერმანელები ცხოვრობდნენ და აი ესეთი ქვეყნები რა, რუმინეთი, ბულგარეთი, უნგრეთი, აი ესეთი ქვეყნები უჭერდნენ მხარს, ასევე ფინეთი, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირთან ქონდა დაპირისპირება და რთული არის, აი საფრანგეთი და ბრიტანეთი ვერ მიიმხრო მაგალითად, იმიტომ რომ მას ჰიტლერს იმედი ჰქონდა, რომ საფრანგეთი და ბრიტანეთი დაეხმარებოდნენ და საფრანგეთი და ბრიტანეთი რო დამდგარიყვნენ გერმანიის გვერდზე, ჩემი აზრით, ეს სუბიექტური აზრით, ჩემი აზრით საბჭოთა კავშირს დაამარცხებდნენ, მაგრამ არა საფრანგეთი და ბრიტანეთი დადგნენ, სადაც საბჭოთა კავშირი და ამერიკა იყო, ანუ ეს გლობალიზაციაში, ანუ ნაციზმის წინააღმდეგ დადგნენ ისინი და ასევე კომუნისტების მხარეზე დადგნენ, ეს რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს, ამერიკაც, საფრანგეთის და დიდი ბრიტანეთის კომუნისტების მხარეზე დადგნენ. ანუ არც ერთი არ მოსწონდათ ფრანგებს, ბრიტანელებს, ამერიკელებს, არც კომუნისტები, არც ნაცისტები, მაგრამ არჩევანის წინაშე რო დადგნენ, აიჩიეს კომუნისტები, იმიტომ რომ ნაციზმი უფრო დიდ საფრთხეს მიაჩნდათ ვიდრე კომუნიზმი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ეხლა იგებდნენ იმ ყველაფერს, რასაც აკეთებდნენ ებრაელების მისამართით და ეს დაწინაურებულ რასის იდეას და ეს არიელები ყველაზე მაგრები არიან, ყველაზე ჭკვიანები, ყველაზე სუფთები, აი ეს ყველაფერი ესმოდა და საშიშროებად ნამდვილად მიაჩნდათ ამერიკელებს, ბრიტანელებს, ორივეს და ფრანგებსაც ასევე და აი ეს ერთ-ერთი პრობლემა მგონია მე, რომ იმიტომ რომ გლობალიზაციით, ანუ ბევრი ქვეყნის გაერთიანება შეიძლება და ეს ნაციონალიზმი არის ერთ კონკრეტულად ერთ ეთნოსზე მორგებული იდეოლოგია არის, აი ეს რას ქადაგებდა გერმანულ ნაციონალიზმიც, რომ არიელები არიან ყველაზე სუფთები, ყველაზე ჭკვიანები და იმ არიელებში გერმანელები არიან ინტელექტუალურადაც ყველაზე ჭკვიანები, კანისფერითაც რაღაცა ყველაზე თეთრები, ყველაზე სუფთები, ფიზიკურადაც ყველაზე ძლიერები და ასე შემდეგ. იტალიაც იყო გერმანიის მოკავშირე, ეს გამოჩნდა და დარწმუნებული ვარ, რავი, რაღაც ესე მგონია მე, სუბიექტური აზრია ესეც, რომ გერმანიას რომ გაემარჯვა, ჩემი აზრით სხვა ქვეყნებსაც დაუპირისპირდებოდა, გერმანია და იტალიას შორის მოხდებოდა ეს დაპირისპირება, მე ესე მგონია. ყოველ შემთხვევაში
და 1941 წელს დაესხა თავს გერმანია საბჭოთა კავშირის თავიდან წარმატებით მიდიოდა ეს დაპყრობით ომები, იმიტომ რომ ბელარუსია დაიპყრო თითქმის მთელი უკრაინა, ნახევარი მოლდოვა, რუსეთშიც კი შევიდა, იგი უკვე მოსკოვთან 40 კილო მოსკოვიდან 40 კილომეტრში, 30-40 კილომეტრში იდგა ჯარი და ძალიან ახლოს იყო დაპყრობასთან და აი აქ თავარ შეცდომას უშვებს ჰიტლერი. Ოცა ეუბნებოდნენ გერმანელი გენერლები, რომ ჩვენ შეგვიძლია შევიდეთ მოსკოვშიო და ავიღოთ მოსკოვიო და მოსკოვის აღებით თითქმის ჩამოშლილი იქნება საბჭოთა კავშირიო, მაგრამ ჰიტლერმა უარი უთხრა, იმიტომ რომ უკრაინა ბოლომდე არ იყო დაპყრობილი, უკრაინის სამხრეთში მიდიოდა ბრძოლები და ბარემ უკრაინა მთლიანად დაიპყროთ და მერე შეუტიოთო და ამ დროს სანამ მთლიანად დაიპყრეს უკრაინა, მოსკოვში ისეთი მობილიზაცია გამოაცხადეს, რომ მოიგერიას, ანუ 1,200,000 კაცი გამოვიდა მოსკოვის დასაცავად, ანუ ეს თითქმის არ ვიყო ყველა, აი ვისი გამოყვანაც შეიძლებოდა ყველა გამოიყვანა საბჭოთა კავშირმა და 1,200,000-ზე მეტი ადამიანი კიცავდა მოსკოვს, ხოლო გერმანელებიც საკმაოდ ბევრი იყო, მილიონზე მეტნი იყვნენ მოსკოვში, როცა შეიჭრენ და ეს მოიგერიეს, ეს შეტევა მოსკოვში არ შეუშვეს, სტალინგრადთანაც წააგეს ბრძოლა და ეს 41 წლის დეკემბერში, 1940 წლის დეკემბერში პირველი დარტყმა მიიღეს და 42-დან 44 წლამდე საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში რომელი ქვეყნები შედიოდნენ, იმ ქვეყნების გათავისუფლება მიდიოდა, ხოლო 44-დან 45 წლამდე მიდიოდა უკვე აღმოსავლეთ ევროპის და იუგოსლავიის ქვეყნების გათავისუფლება და ბოლოს კი გავიდნენ გერმანიამდეც. ასევე ამერიკელებიც და ბრიტანელებიც ეხმარებოდნენ უკნიდან, ბრიტანეთი უტევდა და საფრანგეთის, ბრიტანეთმა გაათავისუფლა საფრანგეთი, ჰოლანდია, ბელგია, ამერიკამ იტალია გაათავისუფლა, დესანტის იყო გადმოსული და ყველა გაერთიანდა ბოლოს გერმანიის წინააღმდეგ. აი რაოდენ უცნაური საუნა იყოს, აი ამერიკა და საბჭოთა კავშირის ერთ მხარეზე იდგნენ არა და ამ დროს ერთმანეთის საწინააღმდეგო იდეოლოგია ჰქონდათ ორივე ქვეყანას და დაპირისპირებულებიც იყვნენ, ახლა ომში არა, მაგრამ ეკონომიკურად რა თქმა უნდა დაპირისპირებულები იყვნენ და ესენიც კი გააერთიანა ეს შიშმა იმისა, რომ ეს ნაციზმი გავრცელდებოდა მთელ მსოფლიოში, იმიტომ რომ ჰიტლერს რო დაიპყრო საბჭოთა კავშირი, შემდეგ ამერიკასაც შეუტევდა, იმიტომ რომ თვითონ იძახდა, რომ ებრაელების ბოლო თავშესაფარი იქნება ამერიკაო, მთლიან დამოწყვეტა უნდოდა ებრაელების და საკმაოდ ბევრი ებრაელიც კი დახოცა ევროპის კონტინენტზე, 6 მილიონზე მეტი ებრაელი დახოცა, ეს იყო ევროპის ებრაელების მოსახლეობის სადღაც 35%, ჯამში სადღაც 14-15 მილიონი ებრაელი ცხოვრობდა ევროპის კონტინენტზე და 6 მილიონი ებრაელი დახოცა მან. ასე რომ ბევრი ფაქტორი იყო განპირობებული, რატომაც ჰიტლერი ამ ბრძოლას ვერ მოიგებდა. მთავარი ფაქტორი ის, რომ ნაციონალიზმში ვერ გააერთიანებდა ყველა ქვეყნებს, იმიტომ რომ ნაციონალიზმი ისეთი იდეოლოგია, რომ ეს ერთ ერზე არის მოთავსებული, კონკრეტულად ერთ ეთნოზე არის მოთავსებული, ეს ერთი მთავარი ფაქტორი. მთავარი ფაქტორი ისიც, რომ საფრანგეთი და ბრიტანეთი მას არ მიემხრო და საფრანგეთის, ბრიტანეთის და ამერიკაც გაერთიანდა საბჭოთა კავშირთან, ანუ სამივე საბჭოთა კავშირის ისკენი იყო, ანუ ყველა იყო გერმანიის წინააღმდეგ და მისი მოკავშირეები ვიღარ შეებოდნენ, რაღაცა ავსტრია, უნგრეთი, იტალია და ესეთი ქვეყნები რჩებოდნენ და მთავარი პრობლემას ის აღვნიშნე, რომ მოსკოვის დაპყრობა მას შეეძლო და რატომღაც გადაიფიქრა და აი ეს იყო ერთ-ერთი მთავარი შეცდომა, რატომაც ვერ დაიპყრო გერმანიამ საბჭოთა კავშირი. ამით დავასრულე ჩემი ვიდეო, თუ ეს ვიდეო მოგეწონათ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. მაშასე, კარგად ბრძანდებოდეთ.